ჩინეთის გუანდუნის პროვინციაში წყალდიდობის გამო 100,000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია გახდა. საჭირო ინფორმაციას BBC არცელებს. გამოცემის ცნობით, ძლიერი წვიმით გამოწვეულ წყალდიდობას ბოლო მონაცემებით 4 ადამიანი ემსხვერპლა, 10 კი დაკარგულად ითვლება. რეგიონის რამდენიმე დიდი მდინარე კალაპოტიდან გადმოვიდა. სტიქიამ ყველაზე მეტად დააზარალა პროვინციის დედაქალაქი გუანჯოუ, ასევე ქალაქები შაუვანი და ჰეუანი. წვიმისა და წყალდიდობის გამო გუანჯოუს საერთაშორისო აეროპორტში გადაიდო და გაუქმდა ავიარეისები, სულ მცირე სამქალაქში კი სკოლები დაიხურა. სტიქიის შედეგად დაზიანდა ან დაინგრა ათობით სახლი. ხელისუფლების ინფორმაციით ეკონომიკური ზარალი დაახლოებით 20 მილიონი ევროა.